არსებობს გავრცელებული წარმოდგენა, თითქოს ციფრულმა ტრანსფორმაციამ ბუღალტრის როლი შეზღუდა. რეალობა კი სრულად საპირისპიროა, ბუღალტრის ფუნქცია უფრო მეტად გაძლიერდა, უფრო მეტად სტრატეგიული და ანალიტიკური გახდა. RPA, რობოტული პროცესების ავტომატიზაცია, ბუღალტრებს საშუალებას აძლევთ თავი დააღწიონ რუტინულ სამუშაოს. უფრო მეტი დრო დაუთმონ ფიქრს, ანალიტიკას, ბიზნეს კონსულტაციებს. საქმე აღარ ეხება მხოლოდ ციფრების დამუშავებას. ბუღალტერი კომპანიის წარმატების ერთ-ერთი მთავარი შემოქმედი გახდა. ვიდეოში ბუღალტერიას უყურებთ როგორც კომპანიის ძისა და განვითარების მთავარ საყრდენს. ჩვენ ინოვაციური ტექნოლოგიების გამოყენებით მუდმივად ვცდილობთ დავეხმაროთ კლიენტებს რისკების მართვაში, გადაწყვეტილებების მიღებაში და ზოგადად ბიზნესის განვითარებაში. ტექნოლოგიების ინტეგრაციით ჩვენ ვამკვიდრებთ ახალ სტანდარტებს ბუღალტერიაში, რაც ქართული ბიზნესის მდგრად განვითარებასაც უწყობს ხელს. დროა ყველა ბიზნესმა ფეხი აუწყოს ტექნოლოგიური განვითარების ტემპს და სრულად გამოიყენოს თანამედროვე გაციფრულებული ბუღალტერიის საშუალებები.